გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრიას ლოცვა კურთხევით გორის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის განვითარების სააგენტოს ტურიზმის განყოფილების და საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების გორის ფილიალის თანამშრომლობით იაკობ გოგებაშვილის სახელობის სკვერში ტრადიციული სააღდგომო გამოფენა გაყიდვა გაიმართება. საქველმოქმედო ღონისძიება 19 აპრილს 12 საათზე დაიწყება. ორგანიზატორების ინფორმაციით მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ მსურველს, ვისაც ეხერხება ხელსაქმე ან ამზადებს საკონდიტრო ნაწარმს. პროდუქცია სიმბოლურ ფასად გაიყიდება და სურვილის შემთხვევაში მეპატრონე გაიღებს შესაწირს, რომლითაც ეპარქიაში არსებული წმინდა იოანე მოწყალის სათნოების სახლს და ხანდაზმულთა დღის ცენტრს დაეხმარებიან. ჩვენ 19 აპრილს პატარა ეკლესიის სკვერში, ტაძრების მოედანზე არსებულ გოგებაშვილის სახელობის სკვერში ჩვენ გვექნება წინასააღდგომო ტურისტული გამოფენა ბაზრობა და ჩვენ ყველას ვეპატიჟებით, მობრძანდნენ 12 საათიდან და საქველმოქმედო ბაზრობა იქნება მეუფე ანდრიას ლოცვა-კურთხევით, საქართველოს წითელი ჯვრის გორის ორგანიზაციის, ჩვენი განვითარების სააგენტოს, კულტურის სააგენტოს, გორის მუნიციპალიტეტის მერიის ხელმძღვანელობით და ტურიზმის განყოფილების ხელშეწყობით. ეს ბაზრობა ტრადიციულია და წელსაც ძალიან საინტერესოდ ჩაივლის, სადაც ხალხური რეწვის ოსტატები გამოფენენ თავის ნამუშევრებს და ასევე გაიღებენ როგორც მოსული პიროვნებები, ასევე იქ მყოფები საქველმოქმედო ყუთში შეძლებათ გაიღონ თავისი წვლილი ქველმოქმედებაში მონაწილეობის მისაღებად.